სუდანიდან საქართველოს მოქალაქეების ნაწილი ქვეყანაში დღეს დაბრუნდება. კომპანია სქაის გენერალური დირექტორის ინფორმაციით, ყველა თანამშრომელი ჯანმრთელი და უვნებელია და ისინი კაიროდან საღამოს გამოფრინდებიან. რაც შეეხება მეორე ავიაკომპანია ვეის თანამშრომლებს, რომლებიც ასევე კაიროს ერთ-ერთ სასტუმროში არიან, ისინი 28 აპრილის რეისით ჩამოვლენ საქართველოში. ორი ავიაკომპანიის თანამშრომლებმა სუდანის არმიასა და გასამხედროებული დაჯგუფების მებრძოლებს შორის შეტაკებების ფონზე ხართუმში ერთ კვირაზე მეტი გაატარეს. ისინი ჯერ ხართუმიდან გარეუბანში საბრძო ტერიტორიაზე, შემდეგ კი საავტომობილო გზით მოსაზღვრე ეგვიპტეში გადაიყვანეს, სადაც მათ საქართველოს ელჩიც დახვდა. ჯამში სუდანიდან 33 ქართველის ევაკუაცია მოხდა. ქვიან ღამით ჩავიდნენ კაიროში, გათავსდნენ სასტუმროში, ახლა ისვენებენ. ყველა კარგად არის, ჩამწელად, უბრალოდ დაღლილები არიან და დღეს ქვიან საღამოს იგებება მათი კაიროდან გამოფრენა. დღეს დილით საქართველოს დროით 6 საათზე მქონდა საუბარი, ბოლოს უკვე სასტუმროში იყვნენ, დაბინავდნენ სასტუმროში, ორ ღამეს ჩაატარებენ ახლა კაიროში და შემდეგ გამოფრინდებიან 28-ში დილით ჩამოვლენ საქართველოში. ამ ეტაპზე ერთად არიან ჩვენი თანამშრომლები, ჩვენ უბრალოდ ორი ღამით დავტოვეთ, რომ ცოტა დაესვენათ, ესე გადავწყვიტეთ საერთო თათბირით თანამშრომლებთან, ვინც არიან იქ და დიდი ხნის ნამგზავრები იყვნენ, გადაღლილები და ასეთი გადაწყვეტილება მივიღეთ ერთობლივად ყველამ მათთან კომუნიკაციის შედეგად, რომ დაგვეტოვებინა კიდევ ერთი ღამით იქ.